ინტელექტუალური საკუთრება არის არამატერიალური უფლება, რომელიც მის მფლობელს შესაძლებლობას აძლევს მიიღოს სარგებელი ამ უფლებისაგან. ინტელექტუალური საკუთრება იყოფა ორ ნაწილად, კომერციული და არაკომერციული. როდესაც პროდუქტის ექსპორტზე იწყება ფიქრი, მნიშვნელოვანია განისაზღვროს ინტელექტუალური საკუთრების რომელ კატეგორიაში ხვდება ის. აშკარაა, რომ აქცენტი ამ შემთხვევაში კეთდება ინდუსტრიულ ინტელექტუალურ საკუთრებაზე. ინტელექტუალური საკუთრების სახეებია: სავაჭრო ნიშანი, პატენტი, საავტორო უფლება, გეოგრაფიული და ადგილწარმოშობის მიმართულებები. ყველა მათგანი მნიშვნელოვანია ადგილობრივი ეკონომიკისათვის, მაგრამ ბოლო მათგანი განსაკუთრებით გასათვალისწინებელია ექსპორტის დროს. სავაჭრო ნიშანი გულისხმობს პროდუქტისათვის უნიკალური სახელის ან სიმბოლოს მინიჭებას. საქართველოში დარეგისტრირებული სავაჭრო ნიშნის დაცვის მექანიზმები განსხვავებულია საქართველოს ფარგლებს შიგნით და უცხოურ ქვეყნებში. სავაჭრო ნიშნის რეგისტრაციისათვის უნდა მიმართოთ საკპატენტს. ისინი შესაბამისი წესით გადაამოწმებენ, ხომ არ არის წარმოებისათვის სასურველი სავაჭრო ნიშანი რომელიმე სხვა რეგისტრირებული ნიშნის მსგავსი და მხოლოდ ამის შემდეგ მოახდენენ რეგისტრაციას. გასათვალისწინებელია, რომ სავაჭრო ნიშანი დაცულია მიმსგავსებისაგან, როგორც ვიზუალურად, ასევე დასახელების თვალსაზრისით. თუ ექსპორტიორმა არ იცის, რომ მას არ აქვს უფლება თავის პროდუქციას დაარქვას, მაგალითად შამპანური, ცხრია ღვინის ნაცვლად, მაშინ ექსპორტიორი პროდუქტს საექსპორტო ქვეყანაში ბაზარზე ვერ განათავსებს. ამიტომ მეწარმემ უნდა იქცოდეს სად და როგორ გადაამოწმოს საკუთარი პროდუქციის დასახელი. ჯერ უნდა გაარკვიოთ, რა პროდუქტი გაქვთ ინტელექტუალური საკუთრების თვალსაზრისით, რომელ მიმართულებას მიეკუთვნება და შემდეგ იმოქმედოთ შესაბამისად. პატენტი გულისხმობს ინდუსტრიული პროდუქტის ან გარკვეული ტექნოლოგიური გადაწყვეტილების შექმნას. პატენტი უნიკალურია და მისი დაცვა უზრუნველყოფილია საერთაშორისო დონეზე. ექსპორტისათვის ეს საკითხი ნაკლებად მნიშვნელოვანია, ამიტომ მასზე დეტალურად არ შევჩერდებით. საავტორო უფლება ინტელექტუალური საკუთრების არაკომერციულ მიმართულებაა. მისი გაცემა და განკარგვა შეიძლება ისე მოხდეს, რომ სარგებლის მიღება არ იყოს ნაგულისხმევი. საავტორო უფლებით შეიძლება იყოს დაცული მეცნიერების, ლიტერატურისა და ხელოვნების ნაწარმოებების შექმნა და გამოყენება. საქართველოს კანონით საქონლის ადგილწარმოშობის დასახელებისა და გეოგრაფიული აღნიშვნის შესახებ დადგენილია, რომ ადგილწარმოშობის დასახელება არის გეოგრაფიული ადგილის, რაიონის, რეგიონის, გამონაკლის შემთხვევაში ქვეყნის თანამედროვე ან ისტორიული სახელი, გამოყენებული იმ საქონლის მოსანიშნად, რომელიც წარმოშობილია ამ გეოგრაფიული ადგილიდან, რომლის განსაკუთრებული ხარისხი და თვისებები მთლიანად ან ძირითადად განპირობებულია მხოლოდ ამ გეოგრაფიული ადგილის ბუნებრივი გარემოებით და ადამიანის ფაქტორით. და ასევე მესამე ფაქტორი, რომლის წარმოებაც ნედლეულის დამზადება და დამუშავება ხდება ამ გეოგრაფიული ადგილის საზღვრებში. ადგილწარმოშობის დასახელებებია მაგალითად წინანდალი, მანავი, თელიანი, ხვანჭკარა, პატენი, ნაფარეული, ქინძმარაული, მუკუზანი, კახეთი, ბორჯომი, საირმე, ნაბეღლავი და სხვა. იმისათვის, რომ კაფიო ზღვარი გავავლოთ სავაჭრო ნიშანსა და გეოგრაფიულ აღნიშვნას შორის, საჭიროა ვიცოდეთ, რომ სავაჭრო ნიშანს ფლობს ერთი კონკრეტული მწარმოებელი, მეწარმე პირი, რომელსაც აქვს განსაკუთრებული უფლება აკრძალოს მისი სავაჭრო ნიშნის უნებართო გამოყენება. გეოგრაფიული აღნიშვნა და ადგილწარმოშობის დასახელება ვერავის ასე კონკრეტული საკუთრება ვერ იქნება და მისი გამოყენება შეუძლია ნებისმიერ მეწარმეს, რომელიც პროდუქციას აწარმოებს გეოგრაფიული აღნიშვნით ან ადგილწარმოშობით დასახელებულ მითითებულ ადგილზე და დადგენილი მოთხოვნების შესაბამისად. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება არის ის, რომ სავაჭრო ნიშანი შეიძლება გარკვეული სამართლებრივი შეთანხმების საფუძველზე გადაცემული იყოს სხვა პირისათვის. მაგალითად, Coca-Cola ამერიკული ბრენდია, მაგრამ მისი ოფიციალური წარმოება ხელშეკრულების საფუძველზე საქართველოში შესაძლებელია. ადგილწარმოშობის დასახელებისა და გეოგრაფიული აღნიშვნის გადაცემა და გაყიდვა კი შეუძლებელია. წარმოუდგენელია, რადგან ის გულისხმობს უნიკალური ხასიათის მინიჭებას გარკვეულ პროდუქტზე, რაც კონკრეტულ ტერიტორიასთანაა დაკავშირებული. ადგილწარმოშობის დასახელებები და გეოგრაფიული აღნიშვნები ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქტის მარკეტინგული თვალსაზრისით. იმ ადამიანებს, ვინც გეოგრაფიული აღნიშვნებითა და ადგილწარმოშობის დასახელებებით დაცულ ტერიტორიებზე აწარმოებენ პროდუქტს,
აქვს შანსი აქციონ თავიანთი ნაწარმი მსოფლიოს მასშტაბით უნიკალურ პროდუქტად. გეოგრაფიული აღნიშნებით დაცული პროდუქტი შეიძლება უცხოეთის ბაზარზე უფრო მაღალ საფასო კატეგორიაში მოხვდეს, რადგან იგი არის უნიკალური. ადგილწარმოშობის დასახელებები და გეოგრაფიული აღნიშნები იმ ადამიანებს, რომლებიც ამ გეოგრაფიული ზონების ფარგლებში ცხოვრობენ, საქმიანობენ ან ნაწარმოებენ გარკვეულ პროდუქტს, აძლევს დაცვის უნიკალურ შესაძლებლობებს, რომ მათ მიერ წარმოებული პროდუქტის ფალსიფიცირება არ მოხდეს. საქართველოსა და სხვა ქვეყნებს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებები ყოველთვის შეიცავენ გეოგრაფიული აღნიშნების ჩამონათვალს და ორივე მხარე იღებს ვალდებულებას მათ დაცვაზე. მაგალითად, თუ საქართველოდან ჩინეთში გავიდა ჭაჭა ან ღვინო მუკუზანი, ჩინეთის მთავრობა ვალდებულია, რომ ყველა პროდუქტი, რომელიც განთავსებულია ჩინურ ბაზარზე, ჭაჭას ან მუკუზანის სახელით და არ დასტურდება მათი წარმოშობა, ამოიღოს ბაზრიდან. იგივე ვალდებულება აქვს საქართველოს მთავრობას მსგავსი აღნიშნებით დაცული ჩინური პროდუქტის პროდუქტთან მიმართებაში. ზუსტად ასეთივე სისტემა მუშაობს ევროკავშირთან, დსთ-ს ქვეყნებთან და სხვა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებების შემთხვევაში. გეოგრაფიული სახელი პროდუქტს ანიჭებს უნიკალურობას, მაგალითად, კონიაკი საფრანგეთის ინტელექტუალური საკუთრებაა და ამ სიტყვის გამოყენება საქართველოში წარმოებულ ბრენდზე არ შეიძლება. იგივე მაგალითი შეიძლება ითქვას შამპანურის შემთხვევაში. დაცვის ამგვარი მექანიზმები საკმაოდ ეფექტურია და სწრაფად მუშაობს. თუ გვინდა კონდეს გარანტია, რომ ფალსიფიცირება არ მოხდება, გეოგრაფიული აღნიშვნა ერთ-ერთი კარგი შესაძლებლობაა. გეოგრაფიული აღნიშვნისა და ადგილწარმოშობის დასახელების რეგისტრაციას ახორციელებს საკპატენტი. როგორც წესი, განსხვავებული არის არა ერთი რომელიმე კონკრეტული მეწარმე, არამედ მეწარმეთა ჯგუფი ან სახელმწიფო დაწესებულება. ადგილწარმოშობის დასახელებებისა და გეოგრაფიული აღნიშნების საფუძველი არის მეცნიერული კვლევა, რომელიც ასახავს ამა თუ იმ ტერიტორიაზე მოყვანილი ან წარმოებული პროდუქტის უნიკალურ მახასიათებლებს. ეს საკმაოდ შრომატევადი და ხანგრძლივი პროცესია. რეგისტრაციის წესებისა და საფასურის შესახებ ინფორმაცია დეტალურად შეგიძლიათ იხილოთ საკპატენტის ვებგვერდზე, ასევე მათთან გაიაროთ დამატებითი კონსულტაცია.